Arasamთავრობო ორგანიზაციამ საერთაშორისო გამჯერობა საქართველო იმერეთის ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებში მონაწილე მერობისა და საკრებულოს დეპუტატობის კანდიდატების ქონებრივი დეკლარაციებისა და კანდიდატების მიერ საკუთარი პარტიებისათვის გაღებული შეწირულობების შესახებ კვლევა გამოაქვეყნა. კვლევაში ხუთი პარტია მოხვდა, რომლის მიხედვითაც ქართული ოსნების იმერეთის მერობის 12 კანდიდატიდან 6 მათგანი ბიზნეს კომპანიების მოწილია. ესენია გიორგი ჭიღვარია ქუთაეში, კახაბერ მახათაძე ზესტაფონში, ბონდო სოფრომაძე თერჯოლაში, არჩილ გოგსაძე ბაღდადში, ლადო ჯურხაძე ხონში, ხოლო ვალერიან ფოცხვერია სამტრედიაში. კვლევის მიხედვით ბიზნეს წილები აქვთ სხვა პარტიების მერობის კანდიდატებსაც, მათ შორის ევროპული საქართველოდან საჩხერის მერობის კანდიდატს კობა მოდებაძეს და პატრიოტთა ალიანსის სამ კანდიდატს. ქუთაისიდან გრიგოლ ბახტაძეს, თერჯოლიდან ხვიჩა სკეპლაძესა და ხარაგაულიდან პაატა გნაძეს. ამასთანავე არასამთავრობო ორგანიზაციის მიერ პარტიული სიების პირველი ნომრების ბიზნეს საქმიანობის შესწავლის შედეგად გაირკვა, რომ სხვადასხვა კომპანიაში ბიზნეს წილები აქვთ ქართული ოცნების ქუთაისის პროპორციული სიის პირველ ნომრებს ნიკა ლატარიას და ხარაგაულის პარტიული სიის ასევე პირველ ნომერს მანანა ბარბაქაძეს. ბიზნეს მეწილეები ან კომპანიის მფლობელები არიან სიის პირველი ნომრები ნაციონალური მოძრაობიდან. ესენია ქუთაისში ბესიკ ბრეგაძე, წყალდუბოში მამუკა საღარეიშვილი და ვანში პაატა ლეჟავა. კვლევის მიხედვით საკუთარი ბიზნეს კომპანიები და ბიზნეს წილები ქონებრივ დეკლარაციაში მითითებული არ აქვს 4 კანდიდატს. ესენი არიან ქართული ოცნების მერობის კანდიდატი გიორგი ჭიღვარია, ასევე მართველი პარტიის ბაღდადის მერობის კანდიდატი არჩილ გოგსაძე, ნაციონალური მოძრაობიდან წყალდუბოს მერობის კანდიდატი მამუკა საღარეიშვილი და ხარაგაულის საკრებულოს დეპუტატობის კანდიდატი ქართული ოცნებიდან მანანა ბარბაქაძე. გამოიკვეთა რამდენიმე მნიშვნელოვანი საკითხი. როგორც კვლევა მაჩვენა, თანამდებობის პირები, რომლებიც მანამდე იკავებდნენ დაკავებულ თანამდებობებს და თან ეწეოდნენ სამეწარმეო საქმიანობას, არ ჰქონდათ დეკლარაციაში ასახული კონკრეტული ინფორმაცია მათი სამეწარმეო საქმიანობის შესახებ. ეს პირები გახლდათ ბატონი გიორგი ჭიღვარია, არჩილ გოგსაძე, რომელსაც ნაწილობრივ ჰქონდა დეკლარაციაში ასახული ამის შესახებ ინფორმაცია, ასევე მამუკა საღარეიშვილი და მანანა ბარბაქაძე. აღნიშნული კვლევა მნიშვნელოვანია გამომდინარე იქედან, თუ კი ეს ადამიანები, კვლევაში მოხვედრილი ადამიანები დაიკავებენ თანამდებობებს, ასეთ შემთხვევაში მათ აღარ აქვთ კანონით უფლება, რომ უხელმძღვანელონ ამა თუ იმ კომპანიას. საერთაშორისო გამჯერობა საქართველოს კვლევაში ყურადღება ასევე გამახვილდა კანდიდატების მიერ საკუთარი პარტიებისათვის გაღებულ შეწირულობებზე. ენჯელოს მიერ შესწავლილ 11 კანდიდატს შორის ქართული ოცნების ზესტაფონის მერობის კანდიდატი კახაბერ მახათაძე გამოიკვეთა, რომელმაც შესწავლილ კანდიდატებს შორის ყველაზე მეტი თანხა 90 000 ლარი გაიღო პარტიისთვის.